საარჩევნო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებებია დღეს პარლამენტში საკომიტეტო მოსმენების ერთ-ერთი მთავარი თემა. ცვლილებათა პროექტის დანხელვა ერთდროულად რამდენიმე კომიტეტში მიმდინარეობს. მერიან გორდოძე გვერდება ახლა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში, უფრო დეტალურად ისაუბრებს საკანონმდებლო ორგანოს დღის წესრიგზე. მერიან, გისმენთ. საკანონმდებლო ორგანოში დიახ, საარჩევნო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებების ირგვლივ ჩელობენ ერთდროულად და პარალელურად რამდენიმე კომიტეტზე. ამავე ცვლილებების ფარგლებში აღსანიშნავია, რომ გარკვეული რეგულაციები შემოდის ამავე დროს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში, უფრო ზოგადად კი პარტიების საქმიანობაში არსებული შეზღუდვების მოხსნასა და დასაბუთებული ხარჯების დამატებით ანაზღაურებას ეხება ეს ცვლილებები. ასევე აღსანიშნავია, რომ არაფერი იცვლება კანონის იმ ნაწილში, რომელიც პარტიების, უპირველესად კი კვალიფიციური სუბიექტების საბიუჯეტო დაფინანსებას ეხება და ამავე დროს იზრდება პარტიების საჯარო ღონისძიებების მოწყობის შედეგად ნებადართული შემოსავლების ოდენობა 60000 ლარიდან 300000 ლარამდე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ შემოწირულობის უფლება უბრუნდება პარტიების იურიდიულ პირებს და გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ წლის განმავლობაში პარტიების გაღებული შემოწირულობა 120000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება 4%-დან 3%-ამდე მცირდება საპარლამენტო არჩევნებში პარტიების დაფინანსება. შესაბამისად, ბიუჯეტიდან პარტიებისთვის გადასანაწილებლად გამოყოფილი თანხას აიღებს ის პარტია, რომელმაც უკანასკნელ საპარლამენტო ან ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში 3%-იან ბარიერს გადალახავს. მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხების განხილვა დღეს საკანონმდებლო ორგანოში საპარლამენტო უმცირესობის გარეშე მიმდინარეობს იმ მიზეზით, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საკომიტეტო მოსმენებს არ ესწრებიან. ის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც ახლა განხორციელდება კანონმდებლობაში, სწორედ ეს იყო ძალიან დიდი ხნის ჩვენი სათკივარი, როდესაც ვიყავით ოპოზიციაში და ვამბობთ, რომ ესეთი ტიპის ცვლილებები აუცილებელი იყო საარჩევნო კანონმდებლობაში განხორციელებული. იუსტიციის სამინისტრო მისი სერვისების სააგენტოს მეშვეობით იწყებს ამ პროექტს და ფიქრობ, თითოეულ ჩვენთან განვალდებული ვარ ჩართ ამ პროცესში, ხელი შევწყოთ ამ პროცესს, რომ ერთხელ და სამუდამოდ მივიღოთ ამორჩეულ ერთიან სიაში მხოლოდ ის ამორჩეველი, რომელიც ამორჩეველიც რეგისტრირებულია მის სამარზე, გავლილია ბიომეტრიული რეგისტრაცია და სურს აქტიური საარჩევნო უფლების გამოყენება. შეხედე ხელი დამიქნე. დიახ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც დღეს პარლამენტში მსჯელობა შედგა დეპუტატებს შორის, კონკრეტულად იურიდიულ საკითხთა კომიტეტში დღეს დეპუტატებმა განიხილეს პრეზიდენტის მიერ ვეტოდადებულ კანონპროექტზე, ასევე მისი გამოგზავნილი შენიშვნები. საუბარია ნორმატიული აქტის შესახებ კანონში განხორციელებულ ცვლილებებზე. ეს კანონპროექტი განსაზღვრავს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საკანონმდებლო აქტების მიღებისა და ხელმოწერის წესს. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ კანონპროექტით გათვალისწინებული დებულებები იწვევს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციით რეგულირებად საკითხებში ჩარევას და რეალურად ხელს უშლის უმაღლეს საბჭოში წარმოდგენილ პოლიტიკურ ძალებს შორის თანამშრომლობასა და კონსენსუსის მიღწევას. თუმცა აღსანიშნავია, რომ კომიტეტში დეპუტატების უმრავლესობა პრეზიდენტის შენიშვნები ამ კანონპროექტთან მიმართებაში არ გაითვალისწინა. ერთი შტო მთავრობის იუსტიციის დეპარტამენტი ადებს ვეტოს, ეს აბსოლუტური ვეტო, რომელიც დაძლევა რეალურად შეუძლებელი ხდება ამ შემთხვევაში. ეს არის ერთადერთი ესეთი ჩიხი, ამ ჩიხიდან გამოსავალი და პრეზიდენტის ვეტო რეალურად ხულისმო სხვა პოლიტიკურ საკითხს. შენიშვნები აბსოლუტურად ჩვენს მიერ არ იქნა მიღებული, გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტურად შენიშვნებს არსებული მოტივაცია ეწინააღმდეგება იმ შემოთავაზებას, რომელიც თვითონ ვეტოში არის პრეზიდენტის მიერ ესე შემოთავაზებული ჩვენთვის. დიახ, ამ საკითხების განხილვა საკანონმდებლო ორგანოში დღეს დეპუტატების საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში დღის ბოლომდე გააგრძელებენ და ამის შემდეგ უკვე კანონპროექტების განხილვა რიგ გარეშე პლენარულ სხდომებზე მოხდება. მადლობა, მერიან.